გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარ საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგაცნობთ. Ყოფილი ჯანდაცვის მინისტრის სკანდალურ განცხადებას სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ეხმაურებიან, რომელთათვისაც გაუგებარია, რატომ არ ახადა ფარდა ონკოლოგების შესაძლო დანაშაულებრივ სქემას ზურა ბაზარაშვილმა მაშინ, როცა ის მინისტრის პოსტს იკავებდა და ვალდებული იყო მსგავსი ფაქტები პირადად გაეკონტროლებინა. Ექსპერტებს მედიცინის საკითხებში არაერთი კითხვა აქვთ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ ალაპარაკდა აზარაშვილი მას შემდეგ, რაც ის მინისტრის პოსტს ჩამოაშორეს. აზარაშვილმა სოციალურ ქსელში ვრცელი მიმართვა გამოაქვეყნა, სადაც წერს, რომ მისი უწყების თანამშრომლებს, ექიმებს, საეჭო ქვეყნებიდან გაურკვეველი წარმოშობის მედიკამენტები არალეგალური გზით შემოქონდათ და მას ონკოლოგიური დაავადების მქონე პაციენტებს უნიშნავდნენ. ყოფილმა მინისტრმა გამოძიების დაწყების მოთხოვნით სამართალდამცავ უწყებასაც მიმართა, თუმცა საინტერესოა, ხომ არ გამოკვეთავს საგამოძიებო უწყება თავად აზარაშვილის პასუხისმგებლობის საკითხსაც. Dacă îmi medicamentează sau barieră pentru statele Europași, deși ar trebui statele și da, civilizatorul cu care ne-am și aris cam o care nebuli. Dar rog să arată să-i zahis, mașin zalian concret pot fonda da sa hlos. Romel medicamentează sau barieră, razea sau barieră, mă gram, argonierul este masale biar se vopte. Ratom, procuratura da sua, talovani organele biar cam de ratu armii, că s-ar avea tari, honzive biar ce atare, da, amaze ratu arco sau barieră, ce tuitoni cu ministri. Da, misi, ეგრეთ წოდებული ყოფილი პრემიერ-მინისტრის გუნდი იყო ხელისუფლებაში და ყველაფერი შეეძლოთ გაეკეთებინათ, რომ ეს შეეჩერებინათ, როგორც თვითონ ამბობს, უკანონო და უხარისხო მედიკამენტებზე რეცეპტების და ფორმასების გამოწერა. კლინიკური პროცესის სტანდარტიზაცია და ხარისხის კონტროლი იყო ჯანდაცვის სამინისტროს მოვალეობა, უნდა ყოფილიყო ყოველ შემთხვევაში. Da, este ara epistolarul zanși, ragața gabrazebuli, opil tanam de obispiristeri, iar am concretul ikme de webiari, sa ciro imistuis, da, iko sa ciro imistuis, rom tauida nacil, iko sa cilebuli, scausi factira, sa zbatonia zarașuli ambob, zusta tamis prevenția, sori stimule bișecvna, da, sori organizeva proces, iko misimo valeoba. Bazarze șemovita preparati, analogi, zvirat girebuli preparatabi, რომელიც ინიშნებოდა ექიმების მიერ და მათ მიერ გაცემული ფორმასის საფუძველზე ისინი აფინანსებდნენ კიდევაც აღნიშნულ პრეპარატს. როდესაც შევიდა მოთხოვნა დაფინანსებაზე, მათ აი სწორედ ამ დროს უნდა მოეკვლიათ რა ტიპის პრეპარატს აფინანსებდნენ ისინი, რომელსაც არ აქვს თქვათ ჩვენთვის ასე ვთქვათ ავტორიტეტული და ცნობილი მარეგულირებლების ავტორიზაცია გავლილი. შესაბამისად, აქ მე პრობლემას ექიმებთან დაკავშირებით ვერ ხედავ, რომლებსაც არ უნდა დაეწყო მოძიება სახელმწიფომ გაატარა თუ არა, ასე ვთქვათ, რეგისტრაცია ამა თუ იმ პრეპარატს. Სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებს ანაზღაურება გაეზრდება და ამის შესაძლებლობა საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი ითვალისწინებს. Სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებისთვის ხელფასის ზედაზღვარი და ფიქსირებული კოეფიციენტი განისაზღვრება. პროექტის ავტორები ქართული ოცნების დეპუტატები არიან. Ცვლილება შეეხება პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრის, სახელმწიფო მინისტრის, მათი მოადგილეების, ასევე ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის და მათი მოადგილეების ანაზღაურებას. Ახალი კანონი 2025 წლის და მოქმედება. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამ ცვლილებებით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ მართველი პარტია ყველაზე მეტად პირად კეთილდღეობას ზრუნავს. ეს კიდევ და კიდევ მეტყოლებს იმაზე, თუ რა არის რუსული ოცნების მთავარი გამოწვევა დღეების მდგომარეობით, მაშინ როდესაც ქვეყანაში არის უმძიმესი ეკონომიკური ფონი. არაფერი ისე არ აჩვენებს ქართული ოცნების სახეს, როგორც ეს საკანონმდებლო ცვლილება, რომლითაც ეზრდებათ პოლიტიკური თანამდებობის პირებს ხელფასები, სარგო, დანამატი, ჯილდო. ეს არის მათი მთავარი ამოცანა, იმიტომ არიან ხელისუფლებაში, რომ პირადი კეთილდღეობა მოიწყონ. ამ დროს ქართველი ხალხი ღარიბდება, პრობლემაა ფასები, მაღალია ფასები და ინფლაცია, და ადამიანებს უწევთ ამ ქვეყნიდან წასვლა. მარტო პრემიერ-მინისტრის ხელფასში ან დეპუტატების ხელფასში არ არის საქმე, მაგრამ ეს ნაწილი არის იმ დიდი პრობლემის, რაც ჩვენ ქვეყანას უდგას ივანიშვილის რეჟიმის პოლიტიკის შედეგად. მთავრობის ფრიანად და ბიუროკრატიის ზომა და მისი ფუნქციები. ეს ყველაფერი იზრდება წლიდან წლამდე, ეს ხდება ჩვენი მოქალაქეების დღევანდელობის და მომავლის ხარჯზე, იმიტომ რომ ეს ფული არის მოქალაქეების შრომის შედეგად შექმნილი დოლარი და ნაკრეფილი გადასახადები. იმის თანხმად, რომ ეს რესურსი რჩებოდეს მოქალაქეს ჯიბეში, ყველა სფეროში, მათი ცხოვრების და თვითონ განკარგავდნენ მეც საკუთარი შრომით მოპოვებული ხარჯებიდან და იმათ, ვისაც განსაკუთრებით უჭერთ, იმათ ვეხმარებოდეთ მხოლოდ, ეს ყველაფერი ხმარდება ამ ბიუროკრატიის პოლიტიკური მანქანის და პოლიტიკური ფიგურების შენახვას ივანიშვილის რეჟიმის იერარქიაში.
საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტმა პირველი მოსმენით განიხილა კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონთან დაკავშირებული ცვლილება. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ანდრი ოხანაშვილის განცხადებით გინდება ანტიკორუფციული ბიუროს უფროსის ხელშეუხებლობის გარანტია. ბიუროს უფროსი ქართული ოცნების მიერ დანიშნული რაჟდენ კუპრაშვილია. ის ხელისუფლების ნდობით აღჭურვილი კადრია ანტიკორუფციული ბიუროს უფროსის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა, დაკავება ან დაპატიმრება მისი საცხოვრებელი ან სამუშაო ადგილის მანქანის ან პირადი გაჩხრეკა საქართველოს პარლამენტის წინასწარი თანხმობით იქნება. მხოლოდ შესაძლებელი ოპოზიციისთვის გაუგებარია რა სამსახურება კანონში ეს ცვლილებები ან როგორ უნდა გამოავლინოს ხელისუფლების კორუფციული გარიგებები მათთან გარიგებულმა კადრმა და მის დაქვემდებარებაში არსებულმა უწყება. ეს არ არის იცვლება, რაც ხრა პირობებში ჩაგვიწერეს ჩვენ ვალდებულება. Unde copilul cu დამოუკიდებელი უწყება საგამოძიებო ფუნქციებით ქართული ოცნება ტოვებს ანალიტიკურ ფუნქციებში ანტიკორუფციულ ბიუროს დეკორატიული ცვლილებები არის არაფერი არსებითად არ იცვლება შესაბამისად არც უნდა დავარქვათ ამას რეფორმა და ცვლილებები თუ ანტიკორუფციული ბიურო თავისუფალია პარტიული გავლენებისგან დაიწყოს ბიძინა ივანიშვილისთან დაკავშირებული კომპანიების შემოწმება რადგანაც ბიძინა ივანიშვილი არის ღიად გაცხადებული პოლიტიკური ინტერესის მქონე პირი და ემოქმედება შემოწმებას ანტიკორუფციული სააგენტოს თავმჯდომარეს თავაზობენ იმუნიტეტს იმიტომ რომ მისი გამოყენება უნდა წინასაარჩევნოდ ოპოზიციის წინააღმდეგ რეპრესიულ პროცესებში და მას აჯერებენ თითქოს ის დარჩება ხელშეუხებელი მას მერე რაც დემოკრატიული ოპოზიცია გამარჯვებს არჩევნებში ეს არის შეგულიანება ასე ვთქვათ ანტიკორუფციული სააგენტოს თავმჯდომარისა რაც არის რა თქმა უნდა სისულელე ის ვინც ჩაიდენს სისხლის სამართლის დანაშაულს წინასაარჩევნო პროცესში აუცილებლად აგებს პასუხს არჩევნების შემდეგ ანტიკორუფციული ბიურო უნდა იყოს დამოუკიდებელი და მან უნდა შეძლოს რეაგირება იმ მაღალი დონის კორუფციის შემთხვევებზე რომელიც თითქმის ყოველ კვირა ჩვენ გვესმის, ხო? ამის ერთ-ერთი კომპონენტი არის ბიუროს უფროსის ხელშეუხებლობა, ასე ვთქვათ. აქ პრობლემა არის ის, რომ ის ახალი კანონპროექტი, რაც წარადგინა მათმა გუნდმა ახლა, ის არაფერს ცვლის ბიუროს უფროსის დანიშნვის წესთან დაკავშირებით. დღესაც ამ კანონპროექტითაც ბიუროს უფროსს ნიშნავს პრემიერ-მინისტრი. როდესაც ვენეციის კომისია და ევროკომისია პირდაპირ გვეუბნება, რომ უნდა დანიშნოს პარლამენტი. ისლანდიის რესპუბლიკის პრეზიდენტი გუდნი იოჰანესონი საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ეწვია შეხვედრა ისლანდიის პრეზიდენტსა და სალომე ზურაბიშვილს შორის ორბელიანების ასახლეში გაიმართა. გაიმართება რის შემდეგაც პირველი პირები ერთობლივ განცხადებას გააკეთებენ, გარდა ამისა დაგეგმილია ისლანდიის რესპუბლიკის პრეზიდენტის შეხვედრები საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან და ბიზნესმენებთან. ანალიტიკოსების შეფასებით ასეთი მაღალი რანგის ვიზიტები ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. მაღალი დონის ვიზიტები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. ისლანდიასთან სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობები იქნება გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ამ ვიზიტის ფარგლებში და შესაძლებელია რაღაც ტიპის სტრატეგიულ პარტნიორობაზეც იყოს საუბარი პრეზიდენტებს შორის. მნიშვნელოვანია, როდესაც მაღალი რანგის პოლიტიკოსი ჩამოდის ქვეყანაში და ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ისლანდია არ არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, რა თქმა უნდა, საერთაშორისო დონეზე განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ ბოლო ლებში საქართველოს დაზიანებულ ავტორიტეტს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ ახალი მეგობრული ურთიერთობები დამყარდეს სხვადასხვა ქვეყნებთან და მათ შორის გაღრმავდეს უკვე არსებული ურთიერთობებიც. მნიშვნელოვანია, როდესაც ამხელა რანგის პერსონა ჩამოდის ჩვენთან და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩვენი პრეზიდენტის როლიც ამ პროცესში, გამომდინარე იქიდან, რომ ზუსტად ევროინტეგრაცია არის ჩვენთვის ამუსავალი წერტილი და ამ შემთხვევაში მთავარი ღირებულება. ვიმედოვნებთ, რომ ეს პროცესი კარგად ჩაივლის და კიდევ ერთხელ გაიგონებს დასავლური ცივილიზაცია, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ევროპულ ოჯახში ინტეგრაცია. სალომე ზურაბიშვილი ევროკავშირის ქვეყნებისა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს შეხვდა. შეხვედრაზე მხარებმა ერთობის პლატფორმა ევროპისთვის პრეზიდენტის ინიციატივა, მისი მიზანი და მნიშვნელობა განიხილეს. ასევე იმშელეს საზღვარგარეთ საქართველოს მოქალაქეებისა და დიასპორის არჩევნებში ჩართულობის მნიშვნელობაზეც. სალომე ზურაბიშვილის შეხვედრებს ელჩებთან დადებითად აფასებენ ექსპერტები და ამბობენ, რომ ახლა ყველასახის აქტიურობა დასავლელ პარტნიორებთან და დიპლომატებთან ორმაგად დასაფასებელია, რადგან სწორედ დღეს ხდება ქვეყნის ევროინტეგრაციის ბედი. მის ფონზე, როცა საქართველო უფრო მეტად ახლოვდება ჩინეთთან, ვიდრე ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან, ამის ფონზე მაღალი რანგის შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანი არის, მათ შორის ეს თუ იქნება ევროკავშირის და ამერიკის ელჩი და ყველას გავს ტიპის პირთან, ეხლა რაიმე ტიპის ინსტიტუციის წარმომადგენელი, თუნდაც ეს იყოს პრეზიდენტი, მისი შეხვედრა არის ცხადია პრიორიტეტული, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ამ ისტორიული კონტექსტით და ჩვენ მიერ ამ მოწოლების განმავლობაში დადებული ავით სხვადასხვა ტიპის კონტრაქტები, კომუნიკაციები, ის რაც ჩვენ
გაშენეთ დასავლეთთან, ამით ხდება ის, რომ ჩვენ შეიძლება რეალურად დასავლეთის ნაწილი გავხდეთ. Თუ ჩვენ ეხლა არ ქონდა მსგავსი ინტენსიური შეხვედრები, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ როგ ჩვენს მეგობრებს ნელ-ნელა შორდებით და უახლოვდებით რაღაც კომუნისტ ჩინელებს. ფაქტობრივად ერთადერთი ადამიანია ზურაბიშვილი, რომელიც აი ესეთი ტიპის შეხვედრებს მართავს. ძირითადად მაინც სამწუხაროდ ის შემოიფარგლება მხოლოდ განცხადებებით და მეტი არაფრით, მაგრამ ესეც კარგია იმ ფონზე, როდესაც მოქმედი ხელისუფლება ფაქტობრივად არაფერს არ აკეთებს, თქვათ, ამ კუთხით, ხო, იგულისხმება ევროინტეგრაცია. თუ თქვათ, ყავს პოლიტპატიმრები, ესეთი ქვეყანა ვერც დემოკრატიულად ვერ ითვლება და ვერც ესეთ ქვეყანაში ჩატარებული არჩევნები ვერ იქნება, ასე ვთქვათ, ბოლომდე ლეგიტიმური, ხო? ამიტომ ეს არის აუცილებელი პირობა და მე იმედი მაქვს, რომ ქალბატონი ზურაბიშვილი ამას გაითვალისწინებს კიდევ ერთხელ და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას და რაც შეიძლება სწრაფად. ქუთაისის აეროპორტმა მუშაობა გვიან ღამით აღადგინა. გასულ ღამეს აეროპორტი შეფერხებით მუშაობდა, ვერ სრულდებოდა, ვერც მიიღება და ვერც გაფრენა. დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში გაურკვეველი ვადით გადაიდო აბუდაბის და კვიპროსის რეისები. მანამდე კი ათენის რეისი ქუთაისის ნაცვლად თბილისის აეროპორტში დაეშვა. შეფერხების ზუსტი მიზეზი უცნობია, თუმცა ერთ-ერთ მიზეზად ტექნიკური გაუმართაობა და ელექტროენერგიის არ ქონა სახელდება. მგზავრები უკან დააბრუნეს აეროპორტში და ახლა ესე ყველა ერთად ველოდებით, არ ვიცით მიზეზი, რის გამო არის შეფერხებული ფენელ ქუთაის აეროპორტიდან. ჯერჯერობით მიზეზებს არანაირ ქვესაუბრება, მაგრამ დაუდგენელი, ჯერჯერობით დაუზუსტებელი ფასად მიზეზი ეს არის, სადაც გეუბნებიან, რომ ასაფრენ ზოლზე არის დაზიანებული განათების სისტემა და მდინარეულ შეკეთება. გზავრებს შორის ფიზიკური დაპირისპირების გამო ავიაკომპანია ვიზეარის მემინგენი ქუთაისის რეისი რუმინეთში ავარიულად დაეშვა. ცნობილია, რომ დაპირისპირება ქართველ და რუს მგზავრებს შორის მოხდა, რა დროსაც რუსეთის მოქალაქემ ფიზიკური დაზიანებები მიიღო. გავრცელებული ინფორმაციით, ბორტზე არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი რუსეთის მოქალაქე გოგონას ავიწროვებდა და კონფლიქტის დაწყების მიზეზიც სწორედ ეს გახდა. ამის გამო კი თვითმფრინავი რუმინეთში დაეშვა. დაშვების შემდეგ მხარეები ბორტიდან პოლიციის თანხლებით ჩაიყვანეს. საჯარო სკოლებში პირველკლასელთა რეგისტრაცია ხვალიდან დაიწყება. 2024-2025 სასწავლო წელს პირველ კლასში დარეგისტრირებას ის ბავშვები შეძლებენ, რომლებსაც 6 წელი 1 დეკემბრამდე შეუსრულდებათ. რეგისტრაციის პირველ ეტაპზე 6 მარტიდან 20 მარტის ჩათვლით სკოლებში დარეგისტრირდებიან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები. მეორე ეტაპზე რეგისტრაცია ხორციელდება საჯარო სკოლებში მშობლის ან კანონიერი წარმომადგენლის მიერ ჩასარიცხა დაუცილებელი დოკუმენტაციის წარდგენის საფუძველზე. მესამე ეტაპის მიხედვით კი საყოველთაო რეგისტრაცია 20 მაისიდან დაიწყება და 13 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. რუსული აგრესიის მსხვერპლი ბავშვები. 2 მარტის ტერორისტულ აქტს შეწირული 4 თვის ტიმოთე, 7 წლის ლიზა, 3 წლის მარკი, 8 წლის ლატა და 9 წლის სერგეი. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ 523 მოკლული ბავშვია. პარლამენტთან დღეს უკრაინელი აქტივისტების მდუმარე აქცია სწორედ მათი ხსოვნის პატივსაცემად გაიმართება. აქტივისტები რუსთაველზე საღამოს 8 ნახევარზე შეიკრიბებიან და აგრესორი რუსეთის მიერ უკრაინელი ბავშვების მკვლელობას ამ ფორმით გააპროტესტებენ. ჩვენ ვერასოდეს გავიგებთ იმ 523 ბავშვის ბედს, რომელთა სიცოცხლე რუსეთმა უკრაინაზე სარაკეტო დარტყმით წაართვა. ომმა იპოვა ისინი იქ, სადაც უსაფრთხოდ უნდა ყოფილიყვნენ. უყურონ მულტფილმებს, წუხდნენ იმაზე, თუ როგორი იქნებოდნენ ხვალსაბავშვო ბაღში ან სკოლაში და მშვიდად ეძინათ სახლში. მაშინ, როცა მთელი მსოფლიო შეშფოთებულია ციხეში ერთი კაცის გარდაცვალების გამო და ათასობით რუსი გლოვობს იმ ადამიანის სიცოცხლეს, ვინც ზიზღით იგდებს უკრაინასაც და საქართველოსაც, ჩვენ ყოველდღე გულიწყდება იმ ადამიანების გარდაცვალების შესახებ, ვინც არასოდეს გაიზრდება. მოდით თუ შვილების დაკარგვა ისეთი რამ არის, რაზეც მზად არ ხართ თვალის დახოჭვაზე და არაპირებთ შეგუებას. საფრანგეთის პრეზიდენტი აცხადებს, რომ უახლოეს მომავალში ფრანგ ჯარისკაცებს უკრაინაში არ გაგზავნიან. ამის შესახებ ემანუელ მაკრონმა ჩეხურ მედიასთან განაცხადა. მისი განმარტებით ამ საკითხთან დაკავშირებით ამ ეტაპზე კონსენსუს ვერ მიაღწიეს, თუმცა სამომავლოდ გამორიცხული არაფერია. საფრანგეთის პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ ისინი უკრაინის მხარდასაჭერად 5 მნიშვნელოვან საკითხზე იმუშავებენ. ესენია: კიბერთავდაცვა, უკრაინაში ერთობლივი სამხედრო ტექნიკის წარმოება, იმ ქვეყნების უსაფრთხოება, რომლებსაც ემუქრებათ რუსეთისგან თავდასხმა, კერძოდ კი მოლდოვა, ასევე უკრაინის მხარდაჭერა ბელარუსის საზღვარზე და განახვეთი ოპერაციები. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით 11 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.